მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზებ ძალიან მაგარ ვიდეოს Clash Royale-ზე. გვექნება ძალიან ბევრი შეცდები გასასვლელი. დავიწყოთ ჩვენი სეზონის ჩესთით. იმედია და ალაიქეთ, მალე აიყვანთ 1000 ლაიქს და მალე გამო ახალი ვიდეოც. აქ ავირჩიოთ ჩვენი ნაითი, წესით დარგით უკეთესი კარდი იქნება ვიდრე Tesla, რა ვიცი, მე ასე ფიქრობ პირადად. ნახოთ შემდეგი რა იქნება, რა თქმა უნდა მოვიდა Barbarian Hat და Elixir Collector-ი და ამ შემთხვევაში ვარჩევდი Elixir Collector-ს, რა ვიცი, შეიძლება მისი გამოყენება და რა თქმა უნდა Legendary ძალიან მაგარი მშვენიერია, აქ ავირჩიოთ რა თქმა უნდა კლონს, იმიტომ რომ აკლია კარდები და გადაიყვანს მალე მეხუთე ლეველზე კლონს. და ნახოთ რომელი ლეგენდარი კარდები ამოა. იმედია რაიმე წესიერი ლეგენდარი კარდები იქნება და ესენია ჩემო კარგო ადამიანებო. ბანდიტი და მეგა ნაითი ძალიან მაგარია. ბანდიტი შეეძლო გადაიყვანა მეორე ლეველზე, მაგრამ როგორც ხედავთ არ გადაუყვანია შესამისად. არ ჭირდება ბანდიტი და აურჩიოთ ჩვენი მეგა ნაითი, რომელიც არის ძალიან მაგარი კარდი, ვაღიარებ, მაგრამ მე პირადად არ მიზიდავს და არ გამომიყენებია შემდეგში. Ну вот это инструмент, честно говоря, გავხსნათ, ხო და კიდე და გაგიმეორებთ, რომ დალაიქოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრს გავუწყდებათ ლაიქის მიცემა, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ დალაიქეთ და ისე გაგრძელეთ ვიდეოს ყურება. და რა თქმა უნდა, ამ ჩესტებში არაფერი არ ამოგვივა განსაკუთრებული. გავხსნათ მეგობრებო, აქ როგორც ხედავთ lightning chest-ია, ასევე clan chest-იც ყვა. გავხსნათ ჩვენი golden chest-ი, ნახოთ რა მოა, 276 gold-ი, შემდეგი არის knight-ი, 4, ასევე royal giant-ია მოგვივიდა 10, ასევე მოგვივიდა zappy 20. 6 და მოგვივიდა bomb tower-ი 4. შვენიერია, შვენიერია, მოდით გავხსნათ ეხა ჩვენი crown chest-ი და ნახოთ რა მოა მასში, ჩემო კარგო ადამიანებო. 632 gold-ი, gem-ი ამოვიდა 2, რაც ძალიან მაგარია. High spirit-ი 13, knight-ი 28, მოგვივიდა mortar-ი 38 და მოგვივიდა elixir collector-ი 9. შვენიერია, ძალიან კარგი, მოდით გავხსნათ ეხა ჩვენი lightning chest-ი და ნახოთ რა მოა მასში. ამოგვივიდა 630 gold-ი, შეგვიძლია მერე ეს რაღაც კარდები შევცვალოთ. zappy ამოვიდა 103, mushketeer-ი ამოვიდა 20 და ნახოთ ბოლო რა იქნება. გობლინ ბარელი ამოვიდა 2. მოდით ახლა ეს კარდები შევცვალოთ, მაგალითად აი ეს ზაპი შევცვალოთ. ამოგვივიდა ეროუსი 103, მოდით კიდე ეს შევცვალოთ. ამოგვივიდა მორტარი 103, კიდე შევცვალოთ, ნახოთ რა მოა. და შვენიერი ძალიან მაგარი ელიტ ბარბარიანები და შეიძლება მალე გადაიყვანოს შემდეგ ლეველზე. აქ რა თქმა უნდა კიდე ამოგვივიდა მინი პეკა მუშკეტერის ნაცვლად და ვოლკირი ამოგვივიდა 20, რომელიც ჭირდება როგორც ჩანს, კი. ძალიან მაგარია შვენიერია, ბოდიშით. ძალიან მაგარია, ეხა გავხსნათ clan chest-ი და იმედია მოა ამაში რაიმე წესიერი კარდები, 1620 gold-ი რაც მაგარია. ბომბერი ამოგვივიდა 16, ამოვიდა royal giant-ი 17, ასე flying ფრინდოვი მანქანა, ასე რომ თქვა, ასევე spear goblin-ებიც ამოვიდა, skeleton-ები ამოვიდა 118 რაც ცუდია და inferno tower-ი ამოვიდა 17 და ასევე ამოგვივიდა giant skeleton-ი. ცოტა მალე ხსნი რომ რაღაც ძალიან არ გაიწელოს ვიდეო, ასე რომ იმედია მოგეწონებათ ეს chest opening-ი. გოლდი ამოგვივიდა ჩვენს magical chest-ში 1320 რა თქმა უნდა, ბარბარიანები ამოვიდა 7, goblin gang-ი ამოვიდა 19 რაც საერთოდ ისე კაია, tesla ამოგვივიდა 9, canon-ი ამოგვივიდა 28, შვენიერია ამოგვივიდა high spirit-ი 29, ამოგვივიდა ასევე inferno tower-ი 26 და ბოლოს ამოვიდა guards-ები ანუ მცველები 4. შვენიერია, შვენიერია, რა ვიცი, ამ account-ზე სულ ეს იყო, გადავიდეთ ახლა შემდეგ account-ზე და გავხსნათ შემდეგ account-ზე სხვა chest-ები. ესე ჩვენი მეორე აკაუნტი გასახსნელია ისევ და ისევ სეზონის ჩესტი და ბოლოს გავხსნით ჩემ აკაუნტში ჩესტებს. დავიწყოთ მეგობრებო და ნახოთ რა მოა ამ სეზონის ჩესტში. 1966 გოლდი შვენიერია. აქ ჯობია ავირჩიოთ ჩვენი მინიონები, რავი, აზრი არა აქვს, გონია 29-ია, აქ ავირჩიოთ რა თქმა უნდა ვიზარდი, იმიტომ რომ აკლია ვიზარდის კარდები, შვენიერია ძალიან კაი და რა თქმა უნდა ლეგენდარი. აქ ავირჩიოთ executioner-ს, რომელიც საკმაოდ კაი ეპიკ კარდია და მერწმუნებით ყველა, რომელიც არ ყავდა და მოდით ნახოთ თუ რა მოა ამ ჩესტში და რომელი ლეგენდარი კარდები იქნება და ესენია ჩემო მეგობრებო. ო ჩვენი მაინერი და ასევე ლავა, არც თუ ისე კაი ლეგენდარები, მე ასე ფიქრობ, მაინერი მშვენიერია, რა ვიცი, ჯობია ლავას და ავირჩიეთ მაინერი, როგორც დაინახეთ ყველამ. Ну, მეგობრებო, დავიწყოთ და ეს ჩესტებიც გავხსნათ, რაც დარჩენილია ამ აკაუნტზე, რა თქმა უნდა, აქ არაფერი ამოვიდოთ და გავხსნათ უკვე ჩვენი crown chest-ი და ნახოთ რა მოა მასში. 652 gold-ი, gem-ი ამოვიდა 2, მშვენიერია. Canon-ი ამოვიდა 23, minion horde-ი ამოვიდა 26, minion-ები 31 და ბოლოს ამოვიდა Tombstone-ი 8. ძალიან კაი, მოდით ახლა გავხსნათ ჩვენი magical chest-ი. 1320 gold-ი, კაია, Tesla ამოვიდა 16, ნახოთ შემდეგი რა იქნება. ფრინდავი მანქანა 3, შემდეგი რა იქნება? minion horde-ი 27, ასევე ამოვიდა elite barbarian-ები 48, ძალიან კაია. ვიზარდი ამოვიდა 10, შვენიერი, რაკეტა ამოვიდა 13, ესეც არ ყავს ბევრი კარტი და X-Bow ამოვიდა 5.
არც თუ ისე კაი, მაგრამ არც თუ ისე ცუდი ეპიკ კარტი. Ну, გადავიდეთ ახლა ჩემ ბაზაზე და ვნახოთ რა მოა ჩვენს ჩესტებში. Შემოვიდით ჩვენს აკაუნტში, გასახსნელი გვაქვს ჩელენჯერ 2 სეზონი ჩესტი, მაგრამ რა თქმა უნდა, არ ამგვიო მეგობრებო, ჩვენს აკაუნტში ლეგენდარი კარტი, იმიტომ რომ ბოლ 4 სეზონის ჩესტში არ მოხსულია ლეგენდარი. ვნახოთ რა მოა 3021 გოლდი, ზან მაგარია. ნახოთ შემდეგი რა იქნება. ამოვიდა კენონი და სპეარ გობლინები, რა თქმა უნდა, აზრია რა, რომელსა ვირჩევთ, იყოს სპეარ გობლინები. ნახოთ შემდეგი რა იქნება. აქ ავირჩევთ, მოდით იყოს ფრინაოი მანქანა და არ არის ლეგენდარი კარდი, guys. Hello darkness my old friend. იყოს ბათილრამი და აქ იყოს, რა ვიცი, მეხი. აზრია რა, არა მოდის მეგობრებო, ჩემს აკაუნტში ლეგენდარი კარდი სეზონის ჩესტში. გავხსნათ ეს silver chest-ი. შემდეგი გავხსნათ ჩვენი epic chest-ი, ნახოთ რა epic-ებია მოა, guards-ებია მოვიდა ერთი, შემდეგი რა იქნება, ბალონია მოვიდა ერთი ასევე, ნახოთ შემდეგი giant skeleton-ი 6 და ბოლოს ამოვიდა 12 witch-ი, რომელიც შეგვიძლია გადავყვანოთ შემდეგ level-ზე. და რა ვიცი, გავხსნათ ჩვენი clan chest-იც მეგობრებო, ასევე გვაქვს აქ giant chest-ი, ჯერ ეს გავხსნათ 924 gold-ი, შემდეგი რა იქნება, giant-ი 2, შემდეგი არის მუშკეტერები 28, შემდეგი ამოგვივიდა barbarian hat-ი 31, რომელსაც არ ვიყენებ და ასევე spear goblin-ები 257, რომელიც საერთოდ არ მჭირდებოდა. Ну, каргит, მეგობრებო, ახლა გადავიდეთ და გავხსნათ ჩვენი clan chest-ი, რომელიც შევავსეთ, რა თქმა უნდა, 10-ზე, გაძლიერეთ და ჩვენი clan-ი ისე და ისე დაიბრუნა თავის დიდება. 1620 gold-ი შვენიერია, ნახოთ შემდეგი რა იქნება, mini pack-ა მოგვივიდა 4, შემდეგი არის tombstone-ი 7, რომელიც ნეროს მშვილის ხოლმე მოწინააღმდეგე, როდესაც სვავს, არჩენებია მოგვივიდა 60, გობლინებია მოვიდა 86, შემდეგი არის skeleton-ები 95, ბოლოს კი არა, ბოლოს ძინა ინფერნო tower-ი და ბოლოს ამოგვივიდა ბალონი 2. და დაგვრჩა ერთი chest-ი გასახსნელი, magical chest-ი, და ვნახოთ რა იქნება მასში. 1320 gold-ი, nice. ამოვიდა არჩერები 23, შემდეგი რა იქნება? skeleton-ები 25, უაზრობა კარტი, მაგაზე უაზრობა, არ ვიცი რომელია. ice golem-ი, elixir collector-ი 7, შემდეგი ამოვიდა barbarian-ები 53, ასე ამოვიდა ზაპის მანქანები 12, ამოვიდა ბოლოს range spell-ი 5, epic card-ი. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ჩვენი chest opening-ი და like-ით ეს ვიდეო. და ლაიქით, რა თქმა უნდა, მთავარია და ლაიქოთ, ასევე დააკომენტარეთ რას ფიქრობთ და მალე გამოვა ახალი ვიდეოები.